პირველი სიმღერა ექსპრომტად ჩაწერეს, ხალხმაც აიტაცა და მალევე დუეტი ბედნიერება დაერქვათ. შემდეგ დაიბადა იდეები ახალი სიმღერებისა და ძველი სიმღერების ახლებური ვერსიებით ჩაწერის. თაკომელი ქიშულისა და ლევან გულბათაშვილის მიერ შესრულებული ჩურჩულები კი ის ბოლო ნამუშევარია, რომლის პრემიერაც ცოტა ხნის წინ რადიო არ დაიდარდოს ეთერში შედგა და წარმატებულიც აღმოჩნდა. არ დაიდარდოს მილიონობით მსმენელი ამ სიმღერას ხშირად ითხოვს. გაჩნდა ჩვენი ერთად სიმღერის ასე ვთქვათ აზრი და არსი. დაგვეხმარა ჩვენი ძალიან ძალიან ძვირფასი მეგობარი და ჩვენი ამავდროულად კოლეგა გიორგი მშვენიერაძე და გვითხრა თქვენ იმდენად ესე ტანდემში კარგად გემრიელად ვღერით ერთად, რომ თქვენ უნდა იყოს დუეტი ბედნიერებაო და ჩვენ თქვით, რომ რატომაც არა და აი ვიბედნიეროთ და ვაბედნიეროთ ადამიანები. ასე ბედნიერად ჩაწერეს მეორე სიმღერაც და კომფორტულად აგრძელებენ მოღვაწეობას მუსიკალურ სამყაროში. მეგობრებმა მათი წამოწყება დადებითად შეაფასეს. მომღერლები კი პროექტზე მუშაობენ, რაც 10 ახალი სიმღერის ჩაწერას გულისხმობს, მათ შორის მსმენელის საყვარელი სიმღერების ახლებური ვარიანტები. ანუ რიგი ჩვენი პირველი დუეტი, ეს გახდა დუეტი ბედნიერება. და იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა ამ სიმღერა, იმიტომ რომ აი ბოლო ამ ერთი თვის განმავლობაში მქონდა რამოდენიმე კონცერტი საქართველოს ფარგლებს მიღმა, მქონდა კონცერტი ათენში, იტალიაში და იქ ადგილობრივი მუსიკოსები ანუ ასრულებდნენ ამ სიმღერას. ლევანისა და თაკოს ახალი სიმღერების არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილს ეკუთვნის. დუეტი კი განაგრძობს მსმენელისთვის სიახლეების შეთავაზებას და გვპირდებიან, რომ პრემიერებს მალე შემოგთავაზებენ. შენი ერთი კოცნა მიჯობს შენგან ნაჩუქარი ზღვა.